ყველაზე ფერადი შოუ თბილისის ძველ უბანში. დღეს მეიდანში იტალიის რესპუბლიკის დაარსების 66 წლისთავთან დაკავშირებით იტალიელ მებაირაღეთა უჩვეულო წარმოდგენა გაიმართა. ღონისძიება იტალიის ელჩმა ფედერიკა ფავიმ გახსნა. წარმოდგენას საქართველოში აკრედიტებული ელჩები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დიპლომატებმა წუთიერი დუმილით მიაგეს პატივი იტალიაში გუშინ მომხდარი მიწისძვრის შედეგად გარდაცვლილებს. ექსკლუზიურად მეცხრე არქესთვის იტალიელმა მუსიკოსებმა და მებაირაღეებმა შოუს დაწყებამდე რამდენიმე ნომერი შეასრულეს. შემდეგ კი შუა საუკუნეების ტრადიციულმა იტალიურმა სანახაობამ თბილისის ძველ უბანში შემოაბიჯა. მებაირაღეობა იტალიაში სპორტის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სახეობაა. ჟონგლიორი მასიმო ამ უცნაური სპორტის ჩემპიონია. We play with flags. ეს არის სპეციფიური სანახაობა, სპორტის და მუსიკის ერთგვარი შერწყმა. ეს ტრადიცია იმ დროიდან იღებს სათავეს, როცა იტალია ორად იყო გაყოფილი და ხშირად იბრძოდა. მე ბედნიერი ვარ, რომ ამ ღონისძიებაში მონაწილეობდა დღეს საქართველოში ვარ. შოუ, რომელიც შუა საუკუნეებით თარიღდება, დღეს საქართველოში პირველად ჩატარდა და იტალიისა და საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობის 20 წლის იუბილეს მიეძღვნა. ეს განსაკუთრებული დღესასწაულია ჩვენთვის და ძალიან მინდოდა თქვენთან ერთად აღგვენიშნა. ეს არის ძალიან დიდი და ექსტრაორდინალური სანახაობა. შუა საუკუნეების დროინდელი კომუნიკაციის გამომხატველი წარმოდგენა. მოხარული ვარ, რომ ამის შესაძლებლობა მომეცა. ეს არის ჩემი საჩუქარი თბილისისთვის. შოუში ერთდროულად მუსიკოსები და სპორტსმენები იღებენ მონაწილეობას. ყველაზე ფერადი იტალიური შოუ ღია ცისქვეშ ქართველი მაყურებლისთვის იტალიის რვა ქალაქიდან და ექვსი რეგიონიდან ჩამოსულმა მონაწილეებმა წარმოადგინეს.